მოგესალმებით ყველას. გადავიდეთ შემდეგ 28-ვე გაკვეთილზე. და ესე იგი დღევანდელი გაკვეთილი გახლავთ les expressions de temps. რაც ნიშნავს გამოთქმები დროის შესახებ. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Devant le cinéma. კინოთეატრის წინ. Raphaël, excuse-moi, je suis en retard. ბოდიშ სვიხდი. დამაგვიანდა. Tu es là depuis longtemps? შენ აქ ხარ დიდი ხანია? ანუ დიდი ხანია მოხვედი? Louise. Eh ouais, j'attends depuis une demi-heure. კი, ნახევარი საათია ვიცდი. Raphaël. J'ai téléphoné sur ton mobile il y a 10 minutes, mais tu n'as pas répondu. ხო, დაგირეკე მობილურზე. უკვე 10 წუთის წინ, მაგრამ შენ არ მიპასუხე. Louise. Oui, j'ai parlé à Mathilde pendant 5 minutes. Mais pourquoi est-ce que tu es tellement en retard? კი, მე ვესაუბრე მატილდას 5 წუთის განმავლობაში. Pendant ნიშნავს განმავლობაში. Mais pourquoi est-ce que tu es tellement en retard? ნიშნავს კი, მაგრამ რატომ დაიგვიანე ასე? Raphaël. Le bus est resté bloqué pendant au moins 20 minutes dans une petite rue. Автобуси გაიჭედა au moins ნიშნავს სულმცირე 20 minutes, ანუ სულმცირე 20 წუთი მაინც ავტობუსი იყო გაჩერებული, გაჭედილი პატარა ქუჩაზე. Normalement, le bus fait le trajet en 10 minutes au total. როგორც წესი, ავტობუსი ამ მარშრუტის გავლას უნდება 10 წუთი ჯამში. Louise. Oui, je comprends. Louise ამბობს, კი, მესმის, mais tu es certainement parti trop tard. მაგრამ შენ უეჭველად ძალიან გვიან გამოხვედი სახლიდან. Raphaël. Pas du tout. საერთოდაც არა. Je suis parti à l'heure. თავის დროზე გამოვედი სახლიდან. Pour commencer, j'ai attendu le bus pendant 10 minutes. Et დასაწყისისთვის, ანუ თავიდან ავტობუსს ველოდე 10 წუთის განმავლობაში და Louise პასუხობს, Raphaël, entrons vite. Le film va commencer dans 2 minutes. Tu me raconteras après. Raphaël, შევიდეთ სწრაფად. ფილმი 2 წუთში დაიწყება. მოგვიანებით მომიღევი. შემდეგი დიალოგი. Dans un taxi. ტაქსიში. Le chauffeur de taxi. ტაქსის მძღოლი. Vous êtes de Montpellier? თქვენ ხართ Montpellier-დან? Brice Neveu. Brice Neveu. არა, mais j'habite ici depuis 1 an. არა, მაგრამ მე აქ ვცხოვრობ უკვე 1 წელია. Le chauffeur de taxi. Ah bon? Vous n'avez pas l'accent, c'est vrai. მართალია რომ აქცენტი საერთოდ არა გაქვთ. მონპელიეში და ზოგადად სამხრეთ საფრანგეთში ხალხს აქვს ძალიან გამოკვეთილი აქცენტი მარსელში, მონპელიეში და ასე შემდეგ. ანუ მიხვდებით რომ ამად თუ იმ რეგიონიდან არის ესა თუ ის ადამიანი. და ამიტომ არის საუბარი აქ აქცენტზე. Et vous êtes de quelle région alors? და მაშინ რომელი რეგიონიდან ხართ? Je viens d'Alsace. მე ვარ ალზასიდან. ალზასი მდებარეობს საფრანგეთის აღმოსავლეთ ნაწილში, გერმანიის საზღვარზე. Ah, j'ai visité l'Alsace il y a longtemps, avant mon mariage. მე ალზასს ვესტუმრე ძალიან დიდი ხნის წინ, ჩემს ქორწინებამდე. C'est une belle région. ძალიან ლამაზი რეგიონია. Et pourquoi vous êtes parti? და რატომ გადატოვეთ ალზასი, რატომ გაემგზავრეთ? J'ai habité là-bas pendant 20 ans. მე იქ ვიცხოვრე 20 წლის განმავლობაში. Puis, je suis venue ici. შემდეგ ჩამოვედი აქ. J'ai un contrat pour 2 ans dans une entreprise de la région. მე ადგილობრივ კომპანიასთან მაქვს 2 წლიანი კონტრაქტი. Et vous? Vous êtes d'ici? და თქვენ აქაური ხართ? Oh, moi je suis un vrai méridional. J'habite ici dans un village à côté de Montpellier depuis
depuis toujours. კი, მე ნამდვილად აქაური ვარ. Méridional, am სარტყელიდან. J'habite აქ ცხოვრობ, dans un village à côté de Montpellier. Montpellier-ს გვერდით სოფელში. Depuis toujours ნიშნავს მთელი ცხოვრება. ანუ depuis ნიშნავს მოყოლებული, toujours ყოველთვის. ანუ მთელი ცხოვრება აქ ცხოვრობ. Donc, j'ai commencé le métier il y a 34 ans, monsieur. მე 34 წელია ამ საქმიანობას, ანუ 34 წლის წელია, რაც ეს საქმიანობა დავიწყე, ბატონო. Mais depuis quelques années, je travaille seulement 4 jours par semaine. მაგრამ რამდენიმე წელია უკვე, კვირაში მხოლოდ 4 დღე ვმუშაობ. Est-ce que Montpellier a beaucoup changé en 30 ans? Montpellier შეიცვალა თუ არა ბოლო 30 წლის განმავლობაში. Ah oui, კი, en 30 ans, tout a changé. 30 წელიწადში ყველაფერი შეიცვალა. On a construit de nouveaux quartiers. ავაშენეთ ახალი უბნები. Et vous voyez, on a installé un tramway il y a quelques années. და როგორც ხედავთ, რამდენიმე წელია ტრამვაიც გავიყვანეთ. Tout change. ყველაფერი იცვლება. მოცემულია ქვემოთ méridional ნიშნავს იყო წარმოშობით საფრანგეთის სამხრეთიდან, ანუ რადგან უფრო ცხელი ნაწილია, ცხელ სარტყელში გადის საფრანგეთის სამხრეთი რეგიონები. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე, 103 გვერდზე. Depuis და უნდა მოვაყოლოთ ზმნა présent, ანუ აწმყო დროში. ეს ნიშნავს იქიდან მოყოლებული. მაგალითად, depuis quand est-ce que tu habites à Nice? როდიდან ცხოვრობ ნიცაში, ანუ როდიდან მოყოლებული ცხოვრობ ნიცაში. J'habite à Nice depuis 3 ans. მე ვცხოვრობ ნიცაში 3 წელია. ანუ ვინც ინგლისური კარგად იცით, depuis ფრანგულად იგივეა რაც ინგლისურად since. და depuis-ს როდესაც ვამბობთ, მოქმედება არ წყდება და გრძელდება. Depuis combien de temps est-ce qu'ils sont mariés? რამდენი წელია უკვე, რაც ისინი არიან დაქორწინებულები? Ils sont mariés depuis 20 ans. უკვე 20 წელია დაქორწინებულები არიან. Et ils sont toujours mariés. Ils n'ont pas divorcé. და ისინი დაქორწინებულები არიან, არ განქორწინებულან. ანუ გრძელდება მათი ქორწინება. და depuis leur mariage, ils habitent à Dijon. მათი ქორწინებიდან მოყოლებული, ქორწინების დღიდან მოყოლებული, ისინი ცხოვრობენ დიჟონში. Et ils n'ont jamais déménagé. და ჭრილებში წერია, ანუ არასოდეს გადასახლებულან. მას მერე თქვათ 20 წელია იქორწინეს და 20 წელია ცხოვრობენ დიჟონში. ანუ მოქმედება დაიწყო და დღემდე გრძელდება და არ შემწყდარა. შემდეგი სიტყვა არის pendant, რაც ნიშნავს განმავლობაში. Verbe au passé composé, განმავლობაში და ემატება ზმნა, რომელიც არის ნაუღლები passé composé, ანუ წარსულ დროში. მაგალითად, ეს ნიშნავს რაღაც დროის განმავლობაში და ეს დროის განმავლობაში არის განსაზღვრული. Pendant combien de temps est-ce qu'ils ont habité en Allemagne? რამდენი წლის განმავლობაში იცხოვრეს გერმანიაში? Ils ont habité en Allemagne pendant 3 ans. მათ იცხოვრეს გერმანიაში 3 წლის განმავლობაში. ესე ფინი და მორჩა აღარ ცხოვრობენ. შემდეგი წინადადება, ils sont partis en vacances pendant 8 jours. ისინი გაემგზავრნენ არდადეგებზე 8 დღით, ანუ 8 დღის განმავლობაში. Maintenant c'est la rentrée. და ეხა დაბრუნდნენ. და შემდეგ, elle a été mariée pendant 10 ans. ის იყო დაქორწინებული 10 წლის განმავლობაში. Maintenant elle est divorcée. ახლა ის განქორწინდა. ანუ ნახეთ, რომ depuis არის მოყოლებული და მოქმედება არ შეწყვეტილა და pendant არის რაღაც დროის მანძილზე, თუმცა მოქმედება შეწყდა. და ვიცით, რომ ეს მოხდა. Il y a და verbe au passé composé. Il y a ნიშნავს არის და ზმნა უნდა ვავღოთ passé composé-ში. და ეს ნიშნავს უკვე ამდენი დროა გასული. მაგალითად,
Elle est partie il y a 5 minutes. Is უკვე წავიდა 5 წუთია. Ils sont arrivés il y a 3 jours. ისინი მოვიდნენ 3 დღეა. Mes parents m'ont écrit il y a quelques jours. რამდენიმე დღეა, რაც ჩემმა მშობლებმა მომწერეს. და j'ai vu ce film il y a longtemps. დიდი ხანი გავიდა მას შემდეგ, რაც ეს ფილმი ვნახე. შემდეგი გახლავთ dans. და ნიშნავს ში და verbe au présent au futur ზმნავ უნდა ვაუღლოთ ან მომავალ დროში, ან აწმყო დროში. Je reviens dans 5 minutes. მე დაუბრუნდები 5 წუთში. Nous serons là dans 3 mois. ჩვენ ვიქნებით აქ 3 თვეში და ils partiront dans un an. ისინი გაემგზავრებიან 1 წელიწადში. შემდეგი არის pour. Pour ნიშნავს თვის, verbe au présent au futur. და ამ თვის ასევე ემატება ზმნა, რომელიც იქნება ნაუღლები ან აწმყო დროში, ან მომავალში. J'ai un traitement médical pour 3 semaines. მე უნდა ვიმკურნალო 3 კვირის განმავლობაში. Ils partent en vacances pour 1 semaine. ისინი მიემგზავრებიან არდადეგებზე 1 კვირით. ანუ ისეთი რაღაცაზე საუბარი, რაც განსაზღვრული დროის განმავლობაში გრძელდება და გაგრძელდება. შემდეგი არის en. En-ს დაემატება verbe au présent, passé et futur. შეიძლება იყოს ზმნა ნაუღლები აწმყოში, წარსულში და მომავალში. Durée nécessaire à une action. რაღაც დროის მონაკვეთი, რომელიც ჭირდება მოქმედებას. მაგალითად, j'ai fait cet exercice en 10 minutes. მე ეს სავარჯიშო გავაკეთე 10 წუთში. Il fait la vaisselle en 5 minutes. მან დარეცხა ჭურჭელი 5 წუთში. ანუ en გამოიყენება იმ დროის აღსანიშნავად, რა დროც დაგჭირდა რაღაცის გასაკეთებლად. მაგალითად, მოირბინა, თქვათ, მოირბინა ჩვენამდე 5 წუთში, ან მატარებელი პარიზიდან ლიონამდე ჩავიდა დაუშვათ 3 საათში. Avant ნიშნავს იქამდე, après ნიშნავს შემდეგ და ემატება სიტყვა. მაგალითად, avant Jésus-Christ ნიშნავს ქრისტეშობამდე, après Jésus-Christ ნიშნავს ქრისტეშობის შემდეგ. Avant la fête, nous décorons la maison. დღესასწაულებამდე ჩვენ მოვრთავთ სახლს. Décorer ნიშნავს მორთვა. და les enfants rentrent à la maison après les cours. ბავშვები სახლში ბრუნდებიან გაკვეთილების შემდეგ. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. პირველ სავარჯიშოში გვთხოვენ, რომ დროის გამოთქმები, რაც დროის მონაკვეთს ასახავს, ვიპოვოთ დიალოგში და ამოვიწეროთ ან ხაზი გავუსვათ. მეორე სავარჯიშოში უნდა ჩავწეროთ ან განმავლობაში, ან მოყოლებული, pendant ან depuis. Ils ont travaillé ensemble pendant 10 ans. ისინი მუშაობდნენ ერთად 10 წლის განმავლობაში. ანუ ვნახოთ, რაც არის passé composé-ში, ნაუღლები ისინი მოითხოვენ pendant და რაც არის საწყო დროში, ის არის depuis. მაგალითად, მესამე, tu m'attends depuis longtemps, დიდი ხნის განმავლობაში მელოდები? და ასე შემდეგ. ნახა უცხო სიტყვები თუ არის, Limoges არის ქალაქის სახელი, დანარჩენი ყველა სიტყვა იცით. Le quartier მე-6-ში არის უბანი. მესამე სავარჯიშოში ზმნა უნდა ვაუღლოთ იმ დროის მიხედვით, რომელიც საჭიროა დროის აღნიშნული სიტყვის. მაგალითად, pendant, dans და ასე შემდეგ, depuis. ლოგიკურად უნდა მიხვდეთ, რომელი ზმნა რომელ დროში უნდა ვაუღლოთ. ბასკეტ მეხუთე მაგალითში არის კალათბურთი,
აღეტი არის შეწყვეტა, la siesta არის შუა დღის ძილი, ანუ ხანმოკლე დრო გძინავს და არა ღამით და des médicaments ნიშნავს წამლები. მეოთხე სავარჯიშოში უნდა ჩაწეროთ ეს სიტყვები un pour un pendant un depuis და un il y a, რომელიც ნიშნავს თვის განმავლობაში, მათ მერე და უკვე ამდენი დროა. ნახავ აქაც თუ არის უცხო სიტყვები. Seulement ნიშნავს მხოლოდ. Tomber malade ნიშნავს ავად გახდომა მეორეში. Traitement მკურნალობას ნიშნავს. Un accident de voiture არის სამანქანო შემთხვევა. Conduire ნიშნავს მანქანის მართვა. და ახლა ვნახოთ მეხუთე სავარჯიშო. ესე იგი როგორც წესი, ესეც სავარჯიშოებში კითხვებს ვამენ და თქვენ უნდა უპასუხოთ თქვენი გამოცდილების მიხედვით. Vous habitez ici depuis longtemps? აქ დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობთ? Depuis quand est-ce que vous apprenez le français? როდიდან მოყოლებული სწავლობთ ფრანგულს? Vous avez fait ces exercices en combien de temps? ეს სავარჯიშოები რამდენ ხანში გააკეთეთ? მეოთხე. Que ferez-vous après le cours? რას გააკეთებთ ამ ფრანგულის გაკვეთილის დასრულების შემდეგ? და ბოლოს. Où est-ce que vous aimeriez habiter dans 10 ans? 10 წელიწადში სად იცხოვრებდით? დღეისათვის სულ ეს იყო. წარმატებები ყველას შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე.